გამარჯობათ ბატონო გიორგი. შეგიძლიათ გითხრათ რატომ შეხვდით ალან ბერსის? საეჭვო კაცი ადრე როგორც უწოდებდით მას? საეჭვო კაცი რომ ამიტომ შევხვდი. აჰა, მაგიტომ შევხვდით. რა გირჩა ეს? რა კითხვები დავუსვით? დავალებები მიიღეთ. ანუ მოღალატე აგენტი არ ხართ ახლა თქვენ? მოგაქვს. USAID-ისგან აღარ. გამყიდველი უპრინციპო აგენტი აღარ ხართ? გვარი დედა. ვაიმე. USAID აღარ გაფინანსებთ ბატონო გიორგი, ეხა გადაწყვიტეთ, რომ ევროპას ემათხოვროთ? აგენტი ხართ და ქვეყნის მოღალატე ხართ. ქვეყნის მოღალატე ხართ ბატონო გიორგი. უპრინციპო. ესეთები ხართ, ჯერ.